დღეს მარნეულის მუნიციპალიტეტის თანამშრომლის წარუდგინე ჩემი ახალი ორი მოადგილე. ერთი გახლავს ზაურ ტაპატაძე, პირველი მოადგილე, მეორე მოადგილე კი ლაშა ლუბჯანიძე. მინდა მათ უსურო მომავალ საქმიანობაში წარმატება. რაც შეეხება მესამე მოადგილეს, უახლოეს მომავალში იქნება ცნობილი. მუშაობის პერიოდში ჩამოყალიბდა ურთიერთობები, აი ამ ურთიერთობებმა საკმაოდ გაყოფილი შედეგი გამოიღო, რომელიც აისახა ჩვენი მუნიციპალიტეტის 20-წლიანი მუშაობის შედეგები. იხარია, რომ მომეცა საშუალება ვიმუშაო მარნეულის მუნიციპალიტეტში და თქვენთან ერთად გადავჭრათის პრობლემები, რომელიც ყველაზე მეტად ათიშებს მოსახლეობას. ალბათ თემურის ხელმძღვანელობით, უფრო მეტი წარმატებით და უფრო მეტი შემართებით და უფრო მეტ დაიკვირდით გავაკეთეთ წარმატებებს. მართლაც მიხარია, რომ ჩვენს მომეც დაკეთეთ შემოემატეთ კიდევ ახალგაზრდა გამოცდილი კადრი, მე მინდა მოგელოცოთ ბატონ ზაურ ტაპატაძეს. Продолжение следует...